გთხოვთ მიესალმოთ ჩვენი გადაცემის სტუმარი ნიკა ქავთარაძე. დიდი მადლობა ნიკა რომ მოხვედით ჩვენთან გადაცემაში, სტუმრად ბერჯერ ყოფილხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი, მაგრამ ახლა აბსოლუტურად აი სხვა როლით სხვა ამბით მყავხარ მოწვეული, იმიტომ რომ ეს ელვირის პერსონაჟი ჩემი სოლის ზაქალებში არის ძალიან პოპულარული. ძალიან პოპულარული, მართალია ხალხს არ უყვარს ეს პერსონაჟი, მაგრამ პოპულარულია რა. მისი საქმე არ უყვარს. მისი საქმიანობა არ უყვარს და აი ესეც მოგიმზადე. არა. არ მოგდა? დიეტაზე ვარ, ვერ შევჭამ მართლა. არ ვჭამ, ტკბილს საერთოდ არ ვჭამ. ტკბილს. მაინც როლიდან გადმოდი შეიძლება იგარი ხარ, მაგრამ ერთი ჩვენი გამაგრილებელი სასწრაფო. გამაგრილებელი სასწრაფო შეიძლება. მოდი ესე დავიწყოთ პირდაპირ ამ პერსონაჟის, ეს არის ტროლების ფაბრიკის ხელმძღვანელი ბატონი ელვირი. ამ როლზე, ანუ შენ დაგამტკიცეს ახლა და პირდაპირ ეს სახელი ელვირი თავიდანვე იყო თუ რამე ესეთი პარაკში დაიბადა? არა, თავიდანვე, ანუ როცა ირაკლიმ დამირეკა საღინაძე პროდიუსერი არის, ვიყავი რადიოში კომერსანტში მაგ დროს და სამსახურის დროს და დამირეკა რომ რაღაცა როლზე გვინდა შენი დატესტო. აზია რო რა როლია, საერთოდ არაფერი არ ვიცი და ჩვეულებრივად აი არაპირველი, ანუ მე რამდენი რაღაცა მსახიობად მივედი რა, სხვების დატესტილი ყავდათ და კასტინგის მენეჯერთან რაღაც გადავიღე, ძალიან რთულ, ძალიან ნავღელდი და ავნერიულდი მართლა და დღემდე ვღელავ როცა მიიღებენ და აი მოეწონათ და მე წავიდა საქმე და ელვირი უკვე ერქვა, ანუ როცა ტექსტს კითხულობდი კასტინგზე, იქ უკვე ელვირი იყო. მაგრამ დღემდე ვერ ავხსენე, რადევს ამ სახელში რა, მართლა ელექტროვირტუალური რაღაცეებს ჩემ აზრით მოშევიდა. ხო. აი მოდი დავახასიათოთ, აი როგორი ტიპია ელვირი რა, ეს პერსონაჟი? პროჭი. პირდაპირ ესეთი პერსონაჟია, ხო? აი ძალიან დახვეწილია მაგამ ბავში რა. ხო. ისე, რა ვიცი, დადებით ისე ფაქტიურად არა აქ ამ ტიპს. რა ვიცი. აი თუ ოდნავ მაინც ვიღაცამ დღეს სადღაც მე და ბახუტა ვიყავით გადაღებაზე და იმას ეკითხება და იმედია ჩემზეც არ იგულისხმო. ცხოვრებაში ციტეთები ხართო? არა მე ვთქვი ხომ ერთმა დაგვიფაროს რა ვიცი აი თუ მაგას უშვებენ რომ ეგეთი ადამიანი შეიძლება ვიყო ძალიან ტეხავს ხო იმიტომ რომ ეს ტროლების და პოტების თემა კლავაც აქტუალური გახდა იმიტომ ისევ დაიბადნენ ახლები დაიბადნენ ოღონდ გუში გამოაცხადეს უკვე ბევრნი არიან მაგრამ უკვე პოზიტიურები ანუ არ იგინებიან რა არ იგინებიან უბრალოდ აი ისეთ რამეს აკეთებენ რომ შენ გაგინებინონ თავი ხო ეგეთი აკეთებენ ძირითადად აი რა კარგი მაგრამ რადგანაც ესეთ ძალიან სახიფათო თემას შეეჭიდე ამ როლით ხომ არ ყოფილა თავდასხმა თქო რა იცი რა არის ძალიან უცნაური ხე მე და ჩვენ იმდენი ხანია რაღაცა აქტიურები ვართ რაღაცა მაინც ხო ეს არის მარტო ფისოს ფოტოებს არ ვაშიარებთ ხო რაღაც ჩვენ აზრებს გამოხატავთ ხო ამას ჩვენ მაინც მიჩვეული ვართ მაგრამ შოკში იყვნენ დანარჩენი მსახიობები რა ისე აღმოჩნდა რომ სადღაც პირველი თუ მეორე სერია უკვე რომ გადიოდა აი ტროლების პონტი რომ გამოჩნდა სრულიად დამოუკიდებლად სამი სხვადასხვა მსახიობის ანუ ერთი ბახუტას ამბავი კიდე ერთი ჩემი აი ბიძაშვილის ოსო თამაშობს მდივანი არის ჩემი და კიდე ერთი ტროლის სამივეს მეუღლეებზე რაღაც აი საგიჟეთს წერდნენ რა ერთი მახსოვს რომ აი მიყავდა მაგალითად ბახუტას ცოლს ვიღაც ახალგაზრდა გოგოები და თურქეთში ტოვებდა ეგეთი რაღაცა დაუწერეს ერთი ტროლის იყო რომ დედამთილს ეს პირდაპირ ესე ეწერა რა დედამთილს დედის ტრაკი აგინა ეს შოქში იყო საერთოდ რა იმიტომ რომ აქაც არ ცხოვრობს საერთოდ სადღაც ევროპაში ცხოვრობს იმის სწორი და ესენი იმას მე ვთხარი არ ინერვიულობთ მეთქი რა ეხლა ცდიან რაღაცნაირად აი ნიადაგს ეძებენ რომ სხვაგან ერვიულებენ რა ერთ-ერთმა საერთოდ ისეთი რამე დააბრალეს რომ უჩივლა და იქ მთელი პროცესი მიდის უცნაურია ტროლი რო ტროლს არ დაინდობს ამის დედავატი რა ცხოვრება რა ცხოვრება მაგრამ ახლა ეს Facebook-მა გამოიწვია ამდენი ტროლი მაგრამ სანამ Facebook-ი არ იარსებებდა მაშინაც ხო იყვნენ ტროლები თუ არა ტროლები იყვნენ რა ვიცი გაზეთები და ჟურნალები გაზეთის ტროლები ანუ როგორ არის იყვნენ რას ლაპარაკობ სხვადასხვა დღემდე არიან გაზეთებშიც მაგრამ ადრე სანამ Facebook-ი იქნებოდა გაზეთებში იყვნენ ბიჭო მივდივარ ზესტაფონში რა ეგეთი ამბავი მაქვს რა ხო ზესტაფონში ხო და მივდივარ და მეგობარს მანქანა გამოვართვი და სახში დაგროვილი გვაქვს რაღაცები ბებოსთვის სახში ვაგროვებდით ხოლმე ხა აი რაღაცა ქილებს ეგეთი რაღაცები და ერთი მიმართულება არის რომ აი ბევრი გაზეთები რა და ჟურნალები რომ უგროვებ და მე მიაქ იმას ზოგს კითხულობ ზოგში ახვევს რავი რაღაცებში იყენებს რა ვიცი რაც არ გინდა წამომიღეთ მოკლედ
და მოკლედ მიმაქვს და სადღაც გორში თუ რაღაცა გავჩერდი რა რაღაცაზე საყილად რაღაცა ეს გაზეთები ისეთნაირად მედორო ცოტა გვერდზე გადავდე და აღმოაჩინე ერთ-ერთი გაზეთი აქ დია ძირს ფეხების იმაში რა ხო მაგრამ ეხა იმ ნორასთვის ყველა გაზეთი მნიშვნელოვანი არის და ამიტომ ავიღე ეს გაზეთი და რომ უნდა დახვდა პირველ გვერდზე აწერია ხედავ რა ეგეთი სათაური არის პირველ გვერდზე რომ საქართველოში ნარკოკარტელს ერთ-ერთი შოუმენი და ერთ-ერთი პარლამენტარი ლობირებენ და სტატიას ვკითხულობ და დამაინტერესა ხო რა არის ეს რა თემა არის არც ვიცი ვიზი არის რაზი არის რა გადავფურცლე მეორე გვერდზე და გაშანშალებული ჩემი ფოტო არის სადღაც იყო 4 მილიარდ რაღაცა დოლარის თანხაზე იყო საუბარი რომელსაც მე და ერთი ცხონებული კაიგაცი იყო პარლამენტარი უკვე მკვდარია მაგ დროს სახელმწიფო სამნიშნულობა მე და ის ლობირებთ ანუ რეალურად თავის გამართლებელი კაციც არ მყავს რომ მეორე რო არა ძმაო მე ვარ გაიგე და თან მუღამი რა არის რომ მილიარდებზეა ლაპარაკიც მაგას გამოვართვი ბენზინიანი მანქანა რომ ნორამდე ჩავიდე კაცო ეს მაგრამ ეხლა წარმოიდგინე რომ ამას ნორა რო ხედავს მიგან ბებიასთან ბებია ქალაქის ამბები და ის ალბათ მე მირეკავენ ალბათ ეს სამდღეში რომ რაღაცა მოვიდა უცებ ნორას ეს ჯამთელი ქალი რამ წააქც აი უბრალოდ ეხლა მეცინება მაგრამ ნუ ეხ საშინელება არის ხა რაღაცა ხომ დაგაბრალონ რა ისეთი ან უშუალოდ მოიხმარს კაი ყიდის კაი მაგრამ კარტელს აი ნუ კაი რა ვიცი კარტელი გაბარი ან თავარი არის რომ რაც უფრო დაუჯერებელი იქნება ეგ ამბავი უფრო მე ილექება და ბიჭო აი 100,000 მაკაცმა რო გაიგოს და 15-მა დაიჯეროს უკვე საქმეა ეგ არა კი ბატონო ამასინად ჩვენ ერთ მაკაცთან ვიხუმრე ზუსტად რა იგივე არის დათოთაშხიაში ტროლებმა მოაკლევინეს გუდუნას მამამისი მე იყო ბიჭვარი და ადგა ლაწან ხია ორ ამ ტროლები სული იყვნენ დიდგანვე კი აი ბოტები არიან ახალი პონტი ხო აი მაინც რო იცოდე რა ტროლებსა და ბოტებს შორის განსხვავება რო იცოდე აი მაგალითად ბიზინა არის ტროლი და მთავრობა არიან ბოტები ხო ანუ თავისი აზრი არ აქვს ბოტს ბიზინა ქმნის ინფორმაციას ესენი მე სხვადასხვა სახით პირით სახელი და გვარით ზოგ ბოტს ქვია არჩილ თალაკვაძე ზოგ ბოტს ქვია მამუკა მდინარა ზამნიშნულობა კიდე ესენი ავრცელებენ მე შლიან თემას რა თქმა უნდა მაგრამ არის ესეთი ამბავი რომ შენ თვითონ ყოფილა შემთხვევები რომ რაღაცა ინფორმაციები შენ თვითონაც გაგივრცელებია ხო დაგიტროლია ანუ დაგიტესტია ადამიანები როგორი რეაქცია შეიძლება ქონდეს ბიჭო თავარი მუღამი რაში არის რომ ესენიც ეს გოთვერნები ტროლები და ბოტები იციან იმათმაც იციან სად უნდა დაარტყან რა ანუ რაღაცა დამაჯერებლობა უნდა ქონდეს ისტორიას ოღონდ არა ტექსტუალურ ნაწილში ანუ შეიძლება ეს მითი მოხდეს და ეგეთი იყო ერთი რა ვიცი ალბათ დაიჯერა უამრავმა ადამიანმა რომ მივდივარ ჩემთვის არც ვარ იქ ნაყოფი ლექსი სადაც აი გეტყვი ხო ანუ Facebook-ზე მიწერია დიდი სტატუსი რა რაღაცა დავარქვი მე მგონი ორი იმერელი თუ ორი სოფლელი ფილოსოფოსის შეხვედრა თუ რაღაც ეგეთი დავარქვი რა ვარ იმაში სად არის ლექსი არენა როა შეკვეთილში ვარ ბიზნეს ბაღი რო არის მომღერლების ძეგლებით რაღაცა და სეირნობ და ტყვები ამით რა ეს უკვე ეს არის ესე დაიწყეთ და კაი არის რომ ესე იგი ამ ვიღაც იმის გაკეთებული რაღაცა მოგწონს უკვე შეიყვანე ხალხი აზარში და რაღაცა ორმა ჯიპმა გაიარა და ერთი ჯიპი დაბრუნდა მოვიდა ჩემთან და ბატონიკა გამარჯობა აი მე ბატონი ბიზნეს დაცვის წევრი ვარ და გეპატიჟებათ სახლში ეს ტექსტად მიდის რა ну ეხა კაცი გეპატიჟება რა ის ხო არა ვარ მართლა რაც არ უნდა იყოს ეხა რა გეპატიჟება კაი დავჯექი მანქანაში მივედი ისტორიაში წერია რომ ეკა არ იყო სახლში მისი ცოლი რა ამიტომ ბიზნესამ თვითონ დამიჭრა საზამთრო აი თავისი რა თან ეხა თავისი ეზო საზამთრო ხა კაც ეზოში ზებრა თუ ყავს საზამთრო რა პრობლემა არის ანუ ყველაფერი დასაჯერებელი არის რა ერთი ამბავი მაგრამ თავის რაღაც ქლიავი რაღაცა დავჯექი და ვლაპარაკობთ რა და კითხვა დამისვა ეგეთი რა აი აქ არის ამ ამბის გადატეხვა აქ არის რომ აი ამით აჯერებ ხალხს რა და რამე არ გინდა მთხოვო ბიზნესამ მკითხა თურმე და მე ვუთხარი რომ არა მე ვუთხარი რა მე ისეთ ოჯახში ვარ გაზრდილი რომ კაცთან პირველად სტუმრად რომ მივდივარ იმას არაფერს არ ვთხოვ მე ვუთხარი და ბიზნესა გაგიჟდა შენ ხარ ერთადერთი ადამიანი ვინც აქ მოვიდა და ფული არ მთხოვაო და ესე მთავრდებოდა ეს ამბავი და ხალხი გაგიჟდა ჩემით აღთოვან და ხალხი ბიზნესათი აღთოვან და რომ ამ უბრალო კაცმა დამიჭრა ეს ქლიავი და საზამთრო ბიჭო ესე იგი
არ ვიცი, რამდენ გამოცემაში იყო, არ ვიცი რა. ამასინად ვიღაცა უცნაურმა ხალხმა დამპატიჟეს სუფრაზე. ხო. ცოტა გამიკვირდა ახლა დიდი ხნის უნახავები ვართ რაღაცა, მაგრამ მაინც მეთქი ამას დავბაბრალი ახლა ამ გააქტიურებას და რაღაცა. და რა დავჯექით რაღაცა იმასკენ და გეხვეწებიო რა, ერთი ის ამბავი მოყევი ბიძინამ რო გნახავო. თუნე მაგითო დაუპატიჟივა რა, რომ პრესას ბიზნესთან უნდათ რომ რაღაცა ჩავუწყო. ხო. ანუ სამთავრობო პრესაც ძალიან ამბავში. კაცო, თან ბიჭო, მან მოამი რა არის, მე თუ ამბობ კი, აქ საქართველოში კაცი არის, ვინც ბიზნესს კითხავს, რომ მართლა იყო ასე? სამთავრობო რა, ეგ არის რა. ვერ გადაამოწმება. ხო და მაგას მე თან მუღამი რაში იყო, ეგ ისტორია ხო ძალიან ბევრმა დაიჯერა. და მაგას მოყვა ის, რომ მე ახალი წლები იყო თუ რაღაცა, მანქანა მასკენი გავრეცხე რაღაცა მანქანა და ფოტო გადავიღე და გავაბაზრე ვითომ ბიზნესა მაჩუკა. და ხედავ ბიჭო რა ჯიგარია ბიძინა მაშინ რო არ თხოვე ახლა მანქანა აი კაცმა მანქანა გამოგიგზავნა და ზუსტად ორ კვირაში Facebook-ზე ხო არის ცხოვრებისეული მოვლენა რაღაცა დაანება სიგარეტს თავი რაღაც დაიწყო მუშაობა და აი დაიწყო მუშაობაში ჩავწერე რომ დავიწყე ქართულ ბანკში მუშაობა და ყველაფერი დალაგდა ესე რა ლიცი კეკეთილში დაწყებული ამბავი ერთი ჩვენ საერთო ნაცნობი ქართულ ბანკში ცხოვრობს და ვისთავად იქ თუ მე მუშაობს იქ ცხოვრობს ხო და მომწერა რომ როგორ გამეხადა რომ ჩვენ დიდ გუნდს შემოუერთდით ანუ იმისი თქმა მინდა რომ ეს ტროლინგი და რაღაცეები ძირითადად თვითონ ჯერათ მაგათ კი და მე თვითონაც მე ამას დამაჯერებელი კი ბატონო ანუ ესე იგი მე კიდე ერთი თემა რომ ადამიანის გაშავება ხო ანუ ადამიანის გაშავება მისი იმიჯის დანგრევა რეალურად შენი პერსონაჟიდან გამომდინარე ძალიან მარტივია ხო ესე რომ ვთქვა რა უმარტივესია აი მაგალითად ეხლა თამუნა ლეკვეიშვილი რო გავაშავთ აი გაშავება მინდა რომ თამუნა ლეკვეიშვილი გავაშავთ აი ხა მე არ ვიცი ეგ შეიძლება ელვირ მაქნას და მე ახლა თამუნას უბრალოდ ჩემი სიცოცხლე მიყვარს საკუთარი დასავლეთ აი ძალიან ზედმეტად პოპულარული ხდება ჩემზე რა და არ მინდა რომ ეს ზედმეტად მინდა რომ რეალურად რომ გაშავდეს რა ეცადე ერთზამით მაგას ჭირდება რამდენიმე მოძრაობა რა აბამბინი ერთი ეს ის მომეცი რა მაგანა ჩაფი კი და აი რა შეიძლება რომ გავაკეთოთ გაშავება მინდა ადამიანის და რა შეიძლება რომ გავაკეთოთ ბენდის წევრია ხალბატონი თამუნა ლეკვეიშვილი ეს აიდან არის ზოგადად წარმოშობს ზესტაფონიდან ესე იგი დაწერე დაწეროთ კი ბატონო ზესტაფონიდან არის გამოქცეული რაღაც ფინანსური ამბავი უნდა იყოს. ვიღაცები მოატყუა, გადააგდო წამოვიდა. თამუნამ რა შეიძლება გადააგდო. და უშუალოდ ქონდა სიმღერის სტუდია. ანუ წამოსული არის, ანუ ბავშვების სიმღერის ფულით არის გამოქცეული. მაგრამ მომისმინე ცოტა სიმძაფრე რო იყოს რა. სოციალურად დაუცველი ბავშვები იყვნენ ამის ანუ სოციალურად დაუცველი ბავშვების ფულით მაგრამ სოციალურად დაუცველ ბავშვებს ფული საიდან აქვთ. მოკლედ, თამუნას ბიძას, ეს იცის ფილმმა ზესტაფონმა დაწერე. თამუნას ბიძას აქვს მიკროსაფინანსო. ხო, კი ბატონო. სადაც ააღებინა სესხი ამ სოციალურად დაუცველი ბავშვების მშობლებს. რო წაეყვანა ეს ბავშვები ბულგარეთში ფესტივალში. აიღო ეს ფული და წამოვიდა თბილისში. წამოვიდა თბილისში, გამოიპარა, ანუ ესე გამოიპარა. გადაყარა ხალხი. ხო, გადაყარა, კი ბატონო, გადაყარა. ამიტომ არ ჩაესვლება. კიდე რა შეიძლება? მე მგონი ბენძეც გვინდა რაღაცა. ბენდი კაი ექნება. ეს კარგია ორი ინსტრუმენტი. რეალურად თამუნამ დაკვრა არ იცის და ამიტომ ყავს. ანუ ფონოგრამაზე უკრავს თამუნი. ანუ ესე შვება უბრალოდ და კარგი იქნება აქ დავამატოთ. ანუ დაკვრა არ იცის. ხო. ამ გვარამიას ლეკვეიშვილმა. ამ გვარამიას ლეკვეიშვილი აუცილებელია. კი, გვარამიას ლეკვეიშვილი ესე არის. ლეკვ? ბელის ლეკვი, აი დაახლოებით. მე ვფიქრობ, რომ ესენიც უნდა ჩავთოთ ამ ამბავში. ბენჩი რომ მიეღო ფული და ყველა ამ ბენდის წევრს ბინა აქვს ჩადებული.
და იმ ფულით მიიღო იქა. მაგიტო არ იცინენ არასდროს. აგიტო მართლა არ იცინია. კაი, მოკლედ კიდე გამძაფრება გვინდა უფრო. ახლა ეს კაია, გადაივლის ერთი კვირის მერე. ეს ყველაფერი ერთი კვირის მერე გადაივლის, მაგრამ რაღაცა უფრო გამძაფრება შეიძლება რა, რაღაცა. გამძაფრება შეიძლება. რა ვერსია გაქვს მითხარი? რაღაცა ცოტა ისინიც შევთოთ რაღაცა. კაი. რეალურად მუსიკოს და კომპოზიტორ თამუნა ლეკვეიშვილის უკან იმალება მისი რეალური სახე სუტინიორი. და სწორედ ამიტომ შეძრა ვანო ჯავახიშვილის შოუში თავის დროზე. რომ იქ მისულ ცნობილ და ცნობაცახეებს და პოლიტიკოსებს თავის ბოზებთან კონტაქტი დაამყარებიოს. მეგონი კარგია, ხო? ეს უკვე ძალიან კარგია. ეწყინება. კი, ეს კარგია. მოკლედ ეს ახლა დაპოსტე, ეგრევე დადე, შენებს უთხარი რომ დააშიარონ, ვისაც ასევე ეზიზღება ესა. კი ბატონო. და მე ამან იმართლოს თავი თვითონ. აია. ჩვენი საქმე გავაკეთეთ. აია. არის კარგი მოდობის კვინტენსენცია. ეს არის კომპლეტი ამბავი. ეს არის მთელი ამბავი, კი ბატონო. ფულსო გადამიხდი, მაგრამ შენ ახლა პოლიტიკოსი არ ხარ. ხო, პოლიტიკოსი. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში მე რასაც ვაკეთებ, მხოლოდ სამშობლოსთვის ვაკეთებ, რო იცოდე. ესეც სამშობლოს ემსახურება. კი ბატონო. კარგად გადამიხდი? კარგად გადავიხდი. ძალიან კარგი. მაშინ რაც უფრო მეც გადამიხდი, უფრო გამოადგება სამშობლოს. კარგი. მოდი დამებრუნდი მაშინ. ელვირიდან ქავთარაძემ. თამუნა მიყვარხ. თამუნა საერთოდ არაფერი შეყობა არ აქვს ამ ყველაფერთან. არა კაცო, არა. გოგუების გარდა ეხ ბოლოს რაც. კი ბატონო, მოდი ეს არის ხო რეალურად ტროლი, რომელიც ზის შეუძლებლად იგონებს ამბავს, მე ამ ამბავს შეაგდებს ინტერნეტში და მიდი და იმართლე თავი. ხო, რა თქმა უნდა. ეგ არის მთელი ამბავი. ეგ არის. კაი, მოდი ახლა გადავიდეთ ცოტა ისეთ გავალაითოთ. შევამსუბუქოთ თემამ. ახალწლებმა ჩაიარა, როგორი ახალი წელი გქონდა. უკვე ახალწლებმა ჩაიარა, კაი არის. ხო, ჩაიარა უკვე რომელი? 2 წელი რო გვაქვს ახალი. ხო, 2 ახალწლები. ეგ არის ძალიან. ვინმე სამყაროში აქვს საერთოდ ახალი წელი 2 არ მგონი. ბიჭო, მაგრამ ერთადერთი რასაც დავფიქრდი არის, რომ ეს 14 დღიანი ვადა, რაც არის რა, 1-დან 14-მდე, ეს არის მაქსიმალური ვადა. რამდენსაც ადამიანის ორგანიზმი უძლებს იმ ჭამაყლაპას რაც ხდება მაშინ. კი, ანუ ზუსტ აი მე-15 დღესაც რო შეჭამო კიდე ერთი აი ხაჭაპური და ისა რა ქვია, საცივი შეიძლება მოგვტე. კი, ხო, ბევრი რაღაც ამბავია. თორე რეალურად ჩვენ დიდი სიამოვნებით გვექნებოდა მაგალითად უფრო გძელი ახალი წლები. ყველაფერი 2 გვაქვს თუ რამდენიმე გვაქვს, ხო? რამდენიმე გვაქვს, კაცო, ახალი წელი გვაქვს 2 თორე რაღაცები ბევრი გვაქვს, მაგალითად რა ვიცი, ბედობა. ხო, ბედობა. ბედობა გვაქვს მეტი. 2-ში ხო გვაქვს? ჯერ აი წარმოიდგინე 2-ში რა მდგომარეობაში ამ ქვეყანაში ხალხია, ის დაებედოს ჩემტერს. ასიები, თვალები, ჯოგავს ნახევარ ქვეყანა. მე 15-ში. 15-ში. და იმერეთში და ზოგადად დასავლეთში და აი რეგიონებში პირველი ბედობა არის ბარბარობას. 3 ბედობა გვაქვს. ხო. ანუ აი წარმოიდგინე რა გადაზღვევა მიდის ბედის. აი დაუშვათ აი ბარბარობას რაღაცა არ მოდი აი 2-ში გადავასვე და 15-შიც დაუშვათ აი. ხო. ანტროკა. იგივე არის მეკლეზეც, მეკლეც კაცო, რას ლაპარაკობ, 3 მეკლე არის. მან და ხა ათამაშებ რა, ეხა რომ მოგივა დაუშვათ იმაში ბარბარობას რომ მეკლე მოვა, ხო 2-მდე თუ რამე მოგივიდა, იმას გადააგდებ, მაგრამ ახლა თუ გაამართლა და აი 2 კვირაში არ დაგერხა, მოიყვან კიდე. მაგრამ მეკლეს აბრალებ მე ყველაფერს, ეგ არის მათ მუღამი რა. ბიჭო, რა ვიცოდი კაცო ეს 36%-იანი სესხი რო გამოვიტანე და გავიყრეს ბინის გაყიდო მომიწია ჩემი მეკვლის დედა ვინი იყო. ვინი ხო ეს? ო, რა. წარმოიდგინე ბიჭო, რომ აი რა ფულიც გააქვს, იმის აი წლის განმავლობაში რა ფულიც გაქვს, იმის დაახლოებით 30%-ს ხარჯავ ახალ წელს კაცი და ეს სუპერზდემაში. აი მეკლემ რა უნდა გიშველოს. ეგრე რო წელს იწყებ. ხო, ეგაც არის კი, მოკლე ვერაფერს ვერ გიზავს. აი გაუთავებელი ხარჯი, აი სოფრაზე. აი თან ბიჭო, მან თქვა მუღამი ის არის, რომ როგორც არ უნდა უჭირდეს ქართველს. აი გაიძრობს ყველაფერს და სოფრაზე აუცილებლად ექნება გოჭი, ახალ წელს, ინდაური, საცივი, ხაჭაპური, ოლივიე. ხო.
დედა მომიყვეს, აი ოლივიე რატო არის ახალი წლის სუფრაზე ვერაფრით ვერ ვხსნი ამ ამბავს. ავი აზზე ვერ ხვდები. ეს კიდე მაგრამ აი ისიც ვერ იმასაც ვერ ხვდები, რომ აი ვინეგრეთს როდის გადაერქვა სახელი და დაერქვა ოლივიე. აი ეს ორი რამე არის რაც მაოცებს. ეგ არის მართალი. მაგრამ და მე ახლა იმიდან შეხედე კაცო, აი სუფრა ხო არის გაძეძგილი. წარმოიდგინე რა. აი 31-ში რომ გამოდიხარ გარე და რაღაცა რეალიტი შოუ რო არის, აი თონის პურზე. აი ხო უცნაურია რომ 31-ში აი 3 საათი რო დგახარ აი რიგში რა, აი. არა, ჩხუბობთან ხალხთან. აცო ეგ დაკადაკა არის, იშხამებ. აი წელი როგორი გქონდა, აი ცვლის ეგრევე ის 31-ში პური თუ იყიდე რა. და უბედურება კიდე კაცო, ეს საჭმელი კი არის სუფრაზე. ხო. მაგრამ არ გაჭმევ, სანამ არ დადგება მინიმუმ 10 საათი. ძელი ბავშვობან ეროი მეშლებოდა, ხო შეიძლება რა აკეთებთ რაღაცას, აი 5 საათზე მომშივდა, ხო, აი 5 საათზე დედაჩემი მომიწევს იმას კრემის, ამ მიქსერის, იმას უნდა ატლაკო კრემი. და იქ აწვია ნამცხრები. აი ყველაფერი, არ იმას გიშვებია რა. და მე შენ გეტყვი ხა ის თან მაშინ არ იყო არაფერი, ის გამო ძღირდა დაცდა, ფეერვერკებიც არ იყო, არც ახალწლო გადაცემები არ იყო, არაფერი არ იყო რა. ახლა რაღაცას ისვრიან მაინც ხანდღე ხანგავმე და მაშინ ყველაფერს ისროდნენ კაცო, ეგ პერიოდი არ გახსოვს? ერთმა ტიპმა მაშინ რა ქვია, ჩვენი ნაცნობის მამამ ახალწელს გადააგდო ეზოში ლიმონკა. აი ახალწელს, აი ახლა 12 წელს ლიმონკა გადააგდო, დიდი ღრმული ქონდა ეზოში. აი ესე როგორ უნდა გიხაროდეს ახალი წელი აზრი არ ვარ, აი არა მესმის ეს ამბავი რა. ხმარო ქონოდა, ხო უბრალოდ. ხმარო ქონოდა. ასწავლია. არა, წარმოიდგინეთ თან რა ეს ოჯახებში მისვლა კამფეტები და რაღაცები სხვა არის ახლა ეგ თემა რო. კი, კაცო, ეს მეკვლის ამბავი, მაგრამ კამფეტი მან სხვა. კამფეტი, ეგ სხვა, მოიცადე? ხო არის კამფეტი, რომელსაც ჭამ. კი. და არის კიდე დასარიგებელი კამფეტი. ანუ ახალ წელს ყიდულობ კამფეტებს, რომელიც უბრალოდ უნდა დაარიგო. იმის გემო კი არავინ იცის. და თან მომგვამი რა არის, რომ ყველას აქვს ეს დასარიგებელი კამფეტი. მე შენ გაჩუქე, იმან იმას აჩუქა. დედას გეპიცები მიფიქრია, რომ დანიშნო დილა შენი კამფეტი შეიძლება საღამოს დაგიბრუნდეს. იაპასიანი, აი შესაყრელიც არის, ეგ მეკვლეც მე. შესაყრელი და დასარიგებელი კამფეტები. მაგრამ არის ის აი მაგალითად უცხოელის თვალით რო გადახედო რა, ეხლა მაგალითად სახში რო ყავდეს ზუსტად აი 31 დეკემბრიდან რო დეკემბერს რო ჩამოგივიდეს სტუმარი და 14 იანვრამდე რო უნდოდეს დარჩენა შენთან სახში. აი მაგალითად რომელიმე შვედეთიდან სტუმარი. აი ესეთი რაფინირებული ადამიანი ჩამოვიდა. დედას გეპიცები ჯერ ერთი 31-ში ართული იქნება რომ გაძლოს 14 დღე. ხო, აი 34-ში ჩვეულებთ აკეიფებ, მე ჩვეულებთ აძინებ. დილით აღვიძებ პირველში ადი და წავედით ახლა და ეს კაცი უკვე შოქშია სად მივდივართ მიდის სადღაც რომელიღაც корпуსის რომელიღაც ოჯახში შეკრიბა ის იღება კარი მომზადით ეს შვედი ანუ პირველი კაია კიდე ნორმალურია რა მაგრამ მე არის ახლა ხო ერთგან არ შვები კაცო ეს უნდა ატარო სადღაც მე რაღაც პონჩი სადღაც შეიძლება ეჭვი შეეპაროს რომ ეს რაც არის ეს დეკორაცია ყველგან ერთი დაგივეს უფრა არის არანაირი ორიგინალურობა კაცო ერთადერთი არის ზოგან არის ღრმა ოლივიე დევს ასე ჯამი და ზოგან არის წელზე იმის ნაღulis ბუშტი წარმოგიდგენია აი დედას კეპიცები ის ალბათ შვედეთში საშუალოდ ერთი მოსახლეს რო იყენებს აი წლის განმავლობაში ნიგოს აი 3 იმდენ სჭამს ერთ სუფრაზე საქართველოში არა, სასაული ქვეყანა ვართ, ეგეც არის, ხო? ქვეყანა არის ძალიან კაი. ნაძვისხე რო არის ყველაზე მნიშვნელოვანი ეს. გაჩერდი კაცო. ნაძვისხე. ნაძვისხე ზოგი დედას კეპიცები, აი იმას იღებს, სესს იღებს, მაგრამ სესს რა გინდა? საერთოდ მიკვირს, აი არ ვიცი თუ ვინმე გამოვა და მეტყვის რომ აი ესეთი მნიშვნელოვანია ნაძვისხე. თვითონ ნაძვისხე, აი როცა ამბობ, აი ნაძვისხე. ჯერ ერთი გადაობა რა არის, იცი, ნაძვისხე როგორია ეს ფიჭვია. არა. ანუ როცა ვდგამდით, აი ესეთი კაი გაშენშალებული რო არის, ხო იცი ესე სამკუთხედი ფორმა, ის ნაძვისხე არ არის. ის ერთ-ერთი წიწვოვანი ხე არის რაღაც. ესაც დაგვიდგეს ეგ შეიძლება. ეგ ნაძვისხე არის, მაგრამ რამდენად მნიშვნელოვანი არის ნაძვისხე ქვეყნისთვის, რომ ყველაზე მაღალი ლეგიტიმაციის, ანუ დედაქალაქის არჩეული მერი და პარლამენტის თავმჯდომარე თვითონ მიდიან სხვა ქვეყანაში შესარჩევად.
ანუ აი არ ვიცი დედას გეპიცები, აი შოქში ვარ რა, ანუ აი და მე ფული კაცო ნაძვის ხე ვიპოვეთ, რამდენიც გინდა გადაიხადე. მილიონი გვიღირს. ძლივს ნაძვის ხე ვნახეთ, რომელიც არ ვარგა ვიზუალურად. მაგაში ფულის არ გადახდა იქნება რასო. კი, მართალია. ნიკა, უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადო, წარმატებები მინდა გისურვო. სუპერმენი ხარ. ცხოვრებაში შენი როლით აღფრთოვანებული ვართ. მე მთელი ჩემი ოჯახის რა ვიცი, ყველა ადამიანი, აი დედაჩემა გაიგო ტროლები რა იყვნენ და დამირეკა. აი რა კარგად თამაშობს ქავთარაძე, აი ტროლი, რა კარგად თამაშობს ტროლს. ხო. არა ძალიან დიდი ძალიან დიდი მისია იყო, ანუ თან მუღამი რა არის, რო იცი რომ ეს ტროლები რა საშინელება არის რეალურად შენთვის, ჩემთვის, ქვეყნისთვის. რაც არ უნდა მოგწონდეს, რომ ვისი მოხრეც არ უნდა იყო. იმდენად ცუდია, რომ აი ძალიან დიდი პასუხისმგებლობით თუ დგები. ქეთი თქვა ზუსტად ეგეთი რაღაცა რა, დევდარიანმა, რომ ახლა ვართო სამოქალაქო ომში ტროლებთანო. ქვეყანა. და შესაბამისად ახლა ამ პროცესში რო ვიღებ მონაწილეობას და თან პატარა რაცხაც რო ხდება, ნუ სასიამოვნოა. ჩვენებურად ვებრძვით ახლა, ნუ თლათ ესე ვერ განმასახიერებთ როლებით, მაგრამ რაღაცა ერთი ორ ჩვენს ტროლები ვართ, აი ჩვენ ვართ ელფები, ხო რა ქვია? ელფები კეთილები არის. წარმატებები. ნიკა ქავთარაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, მადლობა.